ანჯევა, მე ვარ ნიკოლას კიკნაძე და მე მინდა ვილაპარაკო წიგნზე საიდუმლოშვილეულის მეორე ნაწილი. წიგნი არის ძალიან საინტერესო, არის 7 მეგობარზე და 1 ძაღლზე. შვიდეულმა დაიწყეს ტყეში თამაში და აღმოაჩინეს, რომ ვიღაც იყო ქურდი და უნდა დათ რომ გაერკვიათ. თავიდან იყო ძალიან ჩახლართული ამბავი, მაგრამ ბოლოს დაიწყო ყველაფერი. არიან ჯგუფში კოლინი, ჯორჯი, ჯანეტი, პემი, პიტერი, ჯეკი, ბარბარა, ჯორჯი. ამ 7 პერსონაჟიდან ჩემი საყვარელი არის კოლინი. კოლინი რომ არ იყოს იმ ჯგუფში, ამ საიდუმლოს ვერც ერთდროს გაარკვევდნენ. ეს წიგნი უნდა წაიკითხო, რადგან სათავგადასავლოა და შეიძლება თავიდან მოსაწყენი ჩანდეს, მაგრამ ძალიან ჩაგიტრებს. მე ეს წიგნი წავიკითხე სამ დღეში და ველოდები, როდის მიყიდიან შემდეგ ნაწილს, რომ ისიც წავიკითხო.